ყველას აქვს უფლება ჩაიცვას კარგად. ამ დევიზით მსოფლიო ბრენდი LC Waikiki უკვე მრავალი წელია მსოფლიოს სხვადასხვა ბაზრის ერთ-ერთ წამყვან ადგილს იკავებს. მაღალი ხარისხითა და ხელმისაწვდომი ფასით Waikiki სამოსის შეძენა საქართველოს 7 მაღაზიაშია შესაძლებელი. ქუთაისში Waikikis მაღაზია ქალაქის ცენტრში, პირველი საჯარო სკოლის წინ, რადიუმის შენობაში გაიხსნა. ისინი, ვინც ჩაცმის გემოვნებიანი სტილით გამოირჩევიან, დღეს სწორედ აქ მაღაზიის პრეზენტაციაზე დასასწრებად შეიკრიბნენ, რომელიც ოფიციალურად ქუთაისის მერმა კომპანიის დირექტორთან ერთად გახსნა. ცნობილი თურქული ბრენდის მაღაზიის გახსნით ქუთაისში დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნა. აქ პირველ ეტაპზე უკვე დასაქმდა 70 ადამიანი. ჩვენ ესე იგი გავხსენეთ ერთ-ერთი საერთაშორისო ბრენდის Waikiki-ს ყველაზე დიდი ქსელური მაღაზია საქართველოში. ანუ არც თბილისში არ არის ამხელა მაღაზია, ესაა ყველაზე დიდი მაღაზია საქართველოში. რომელიც მთლიანად რეგიონს მოემსახურება, ძალიან მნიშვნელოვანია, 70 ადამიანი დასაქმდა. ესეც ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვანია და ქალაქის სტატუსისთვისაა მნიშვნელოვანი, რომ ის საერთაშორისო ბრენდები იყოს ქუთაისში წარმოდგენილი. მე მინდა სკეპტიკოსებს იმედი გავუცრო, რომ ქუთაისში იხსნება და არა იხურება, რასაც ხშირად ამბობდნენ, იმიტომ რომ ამ დონის ბრენდები ქუთაისში არ ყოფილა არასდროს. ამიტომაც მივესალმები, რა თქმა უნდა, ამ ვაჭრობასთან ერთად წარმოების განვითარება აუცილებელი, რასაც ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ. საქართველოში არის მეშვიდე მაღაზია, მოცულობით ყველაზე დიდი. დაახლოებით 2000 კვადრატზეა განლაგებული. და ესეთი ინვესტიცია შეიძლება განხორციელდეს კიდევ მეორე მაღაზიაც, დაახლოებით 4 თვის განმავლობაში ქუთაისში ისევ. იმიტომ ვფიქრობთ, რომ არასაკმარისი იქნება მარტო ხედავთ თქვენც რა ხალხის სიმრავლეა და არასაკმარისი იქნება ვფიქრობ ქუთაისისთვის ერთი მაღაზია. ვაიკიკში მისულ მომხმარებელს მაღალი ხარისხის ტანსაცმელთან ერთად საუკეთესო მომსახურება ელოდება. მათ ნაწილს აქ პირველივე დღეს უკვე უმასპინძლეს. მაღაზია სპეციალური კოსტიუმირებული სანახაობით გაიხსნა. სასიხარულოა რომ გაიხსნა მაღალი დონის მაღაზია, მაღალი ხარისხის დაბალ ფასად ჩვენი ქალაქელებისთვის ხელმისაწვდომ ფასებში. ნებისმიერი ასაკის და სქესის ადამიანებისათვის შეუძლიათ უკვე მობრძანდნენ. ძალიან ბევრი მომხმარებელი იყო უკვე დღეს და ალბათ ყოველდღიურად გააქტიურდებიან და ხელმისაწვდომი იქნება ყველა ადამიანისთვის. ჩემთვის ძალიან დამაკმაყოფილებელი პირობები იყო, ძალიან მიხარია რომ ჩვენთან გაიხსნა ასეთი მაღაზია, პირველი არის და მიხარია რომ ამდენი ახალგაზრდები დასაქმდა ჩვენთან. ძალიან აქტიური მომხმარებელი არის, ძალიან ბევრი მოვიდა და რა ვიცი, და ყველანაირად ვეცდებით რომ უფრო მეტი და მეტი მოვიდნენ ჩვენთან მომხმარებლები. მაშ ასე ყველა ასაკისა თუ გემოვნების ადამიანს ამჯერად უკვე ქუთაისში, ცისფერ ყანწელთა ქუჩის 5 ნომერში ელოდებიან. Hayat bana güzel, ne var ki gülüşüme niye? Saklayayım ki gülüşümü niye?.